მეორე საფეხბურთო კლუბი დინამო თბილისი, რომელსაც დღეს აქვს გასვლითი შეხვედრა თელავთან. დინამო ჩამორჩება ლიდერს ბათუმის დინამოს, აქ პირველი შეტაკი აქვს სეზონში ბათუმის დინამოს. დავით ხირტლაძე კარგი პასი გაუკეთა კირკიდაძეს, ვნახოთ აქ რა იქნება. ძალიან სახიფათო მომენტია და 1-0 გაიხსნა უკვე ანგარიში. ლოდომარ იმრანიმე 4 წუთზე გაიტანა დინამო. ხო, დებიუტშივე კონდათ დინამოელებს უპირატესობა, მოიპოვეს თან საკმაოდ მყარი ერთი მომენტი, ჩვენ უკვე ნახეთ რომელიც შეიქმნა თელავის კართან და მეორე ესთი მიზანმიმართული იერიში მთავრდება თბილისელების გატანილი გოლით. კარგი გარღვევა იყო მარჯვენა ფლანგიდან თორნიკე კირკიდაძის, შემდეგ გამოზომილი პასი იმრანზე და ანგარიში არის უკვე 1-0 სანილი გადაცემა წინ. იქნება აქ ბურთისთვის ბრძოლა, რომელიც თელავებმა მოიგეს და კერესელიძემ რა დააკეთა და გადარჩა ახლა დინამო გაშვებულ გოლს. თან იტკინა ფეხი როგორც ჩანს დინამოს მეკარემ. ძალიან უხეშად შეცდა. იტკინა ფეხი დახტა დახტა ხო. მანამდე არაფერი არ ტკენია და ნუ ბროლ ბურთი გაუვარდა ხელიდან და გადარჩა დინამო აკაშებულ გოლს. საბა ხვადაგიანმა გადაარჩინა თბილისელები ამ ეპიზოდში. არ გამოეთიშა იგი მომენტს. ძალიან სწრაფად აუგა ძლევა. ლუკა კუტალაძე შემოვა მოედანზე. დინამოს აკადემიის აღზრდილი კიდევ ერთი ახალგაზრდა ფეხბურთელი. კერესელიძეს უსურვოთ მალე გამოჯანმრთელება და მოედანზე დაბრუნება. მაღალი ჩაწოდება საჯარი მომოედანში, აქ შეიძლება გაგრძელდეს ეს შეტევა. კი ბატონო, გაგრძელდება, უფრო არა ისე მწვავედ როგორც შესაძლებელი იყო, თუმცა დარტყმა მაინც შედგა, რომელიც განიმუხდა. მე ჩუყურო პურს აცდა საერთოდ, ვერ გათვალა ტრაექტორია და ამიტომ ნიკა მალი არის ახლა შეტევაში. კარგი გადაცემაა და კარგი შეტევა აქ ზოგადად დინამოელებს. ლამაზი ეპიზოდი იყო, ძალიან მაგრად გაათამაშა. შეიძლება რაღაც მომენტში ზედმეტი პასიც გაკეთდა, მაგრამ ვერ მოიტანა ბურთი კარგად. ჩაწოდება საჯარიმოში გავიდა ეს გადაცემა დარტყმა და განმეორებითი დარტყმით თელავმა გაიტანა 1-1 54 წუთზე თანაბრდება ანგარიში. ტაიმის მიწურულს თელავმა აღადგინა ზონასწორობა. გაიხარეს თელავის გულშემატკივრებმა 1-1. ახოთ ეს მომენტი განმეორებით, სად გავიდა ის პასი. ვერ მოიგერია მაინც და მაინც დამაჯერებლად ბურთი კავთარაძე მე. ჯერ ერთხელ დაარტყა და მე მეორედ. ხო, ჯერ მარჯვენათი, მე მარცხენათი. მარჯვენა ფეხი დარტყმული კუტალაძე მაიღო, მაგრამ ცოტა უხერხულად იქვე დააგდო ბურთი და ისევ კავთარაძეს მიუგორდა, რომელსაც მეორე შანსი ხელიდან არ გაუშვა. პრინციპში ალოგიკური ამაში არაფერია. სამ ტაიმ მედია კიდე უკეთესე იქნება, შევისუნოთ. ია პირველი ტაიმის მე ანგარიში ლოდომარ იმრანმა გახსნა მეხუთე წუთზე, თავისი მეოთხე გოლი გაიტანა სეზონში და კავთარაძემ გაათანაბრა ტაიმის ბოლოს 55-ზე. თავიდან დინამო იყო უკეთესი, ბოიკურად გაიტანა კიდე და სხირტლაძე თითქოს დასახმალთ ამზადებოდა, მე გადაიფიქრა. დარტყმა მერე კარის მართულებით, რომელიც შეასრულა დინამოს მარჯვენა. შეიძლება შორიდან დარტყმაც არა. პასი ისევ ფლანგზე კირკიტაძე და დარტყა კირკიტაძემ, თუმცა ოდნავ არაზუსტად. კარგი მცდელობა იყო ესეც, გადაცდა ბურთი. ამარა კობურს გაატანა ამ განსკელმა ჩაწოდებას სადა გურალის შემტევი ვაგნერ გონსალვეში და ხუჩა კვარაცხელია. ეს ორი ეროვნულ ლიგაში აღარ თამაშობს. უტევს თელავი ამ ეპიზოდში. კარგი შეტევა არის თელაველების. გადარჩა დინამო ამ ეპიზოდში. მშვენიერი სოლო რეიდი ნახეთ. იქნება კუთხური კიდევ ერთი. შეუქმნა პრობლემები გიორგი დაბა ფირანაშვილი ემზადება ამ კუთხურის შემოსაზოდებლად. და ატრიალა ქახლოძელთან
გამართა ორთაბრძოლა, რომელიც საბოლოო ჯამში მოიგეს თბილისელებმა და ბურთიც, ну, გარკვეულწილად გაჭიროებით, მაგრამ მაინც გამოიტანეს. Да, в принципе, логикурия ის. აუ, რა პასია! Там შვენიერი შეტევა დინამოსი, დარტყმა 2-1. საზოგადოებრივი ბურთი. არა, გოლია ნამდვილად, უბრალოდ. არის ბადემ თლად კარგ მდგომარეობაში არ ყოფილა. კირკიდაძემ გაიტანა. ვამბობდი იმას, რომ ლოგიკურია ის ანგარიში ასფიქსირდება თქო, მაგრამ ფეხბურთი ეს არის, ერთ ესეთ პას, ერთ მშვენიერ გადაწყვეტილებას და შესრულებას შეუძლია ყველაფრის შეცვლა. კი, გოლი გავიდა, ოღონდ ბურთიც გავიდა ბადიდან მერე. რადგან გახეულია როგორც ჩანს და ეს არ შეიძლება. ეს არ შეიძლება, ხო, იმიტომ რომ შეიძლება შეცდომაში შეიყვანოს გვინახავს კიდეც ეგეთი კისლინგის. ხო, და მე თუ ფეხბურთელი არ გამოდგა სინდისიერი, კაცი ვერ გარკვეს, მე გოლი იყო თუ არა. ძალიან მინდა ნახვა ამ შეტევის აი იმ პასი. კიდევ ერთხელ გოლის გამეორება. გადაცემა. ბევრად უკეთესი იქნებოდა ასეთი გაგრძელება. ხოლო ხელავი თუ წავიდა დიდი ძალებით წინ, რაც ალბათ მოხდება ბოლო წუთებზე, დინამოს მიეცემა შანსები კონტრიერიშის. უტევს ისევ ცეცაძის გუნდი, ეს პასი ოდნავ არასდროს იყო, მაგრამ ბურთზე თამაში მაინც მოხერხდა. პარკინაშვილი კარგად მოქმედებს, ოღონდ დარტყმა ვერ მოახერხა, ბევრი იყვნენ დინამოელები იქ. მოუწია ამიტომ ცოტა უკან ბურთის დაგორება თელაველებს, ახლა მარცხნივ გადაცემა თლად, მაგრამ შეტევა მაინც გაგრძელდება. კარგი შესვლა საჯარი მოედანში და დარტყმა ოღონდ პირდაპირ ხელებში მისდის ბურთი. რთული იქნებოდა ეს პირობებში თამაში. 94-ე წუთია. ახლა პლანგი ჩარტონ საქმეში ურიგო არ იქნება. 4 წუთი. ზედა ეხლა 3 წუთი არის, კი. არა, არა, ესე არაფერი გამოვა. დროის გამყარისთვის როგორ ჩანს. და ბოლო მსდელობა. არა, ეს მსდელობაც დინამოს ექნება და არა თელავს. სამნი გარბიან ჯეტევაზე თბილისელები, კამერა მცუდად მიიღო ბურთი. ბოლო მსდელობა იყო ეს, ხო? ამით დასრულდა, მე მგონი. ყველაფერი 1-2. დინამო თბილისმა სტუმრა დაამარცხა თელავი. გილოცავთ თბილისელთა გულშემატკივრებს ამ გამარჯვებას. ანდრეს ნობელაძე, გიორგი პავლიაშვილი ამით აღმოჩნდა. მომავალში ხოდრამდე.